თავიდან აი ამ სიმღერით მინდა მოგესალმოთ მეგობრებო. რა, მიდი. ჩემო სიამაყე, ჩემო სადარდელო, ჩემი საქართველო აქ არის. აა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავ ახალგაზრდას ასეთი ფანტასტიკური შესრულებისთვის და აი მე მართლა მიხარია რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი ახალგაზრდებიც არიან. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ იმაზე თუ რეალურად ჩვენი საქართველოს სად არის. სიმართლე გითხრათ, ამ კვირას სიუჟეტი არ მქონდა დაგეგმილი, მაგრამ ვერ მოვითმინე ეს ამბავი, როდესაც გავიგე. როინ მეტრეველი, საქართველოს უმაღლესი სამეცნიერო დაწესებულების, მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტად დანიშნეს. ვინც არ იცით, ვინ არის როინ მეტრეველი, ჩემს თაობას მიმართავ, თქვენს მშობლებს კითხეთ. ან უბრალოდ აი ამ პატარა ვიდეოთიც მარტივად მიხვდებით. Თქვენი ყავით პარტიული ფუნქციონერი. კი ბატონო. კომუნისტი. თან წარმატებული. კი. და ხელმძღვანელ თანამდებობებზე იყავით, ესე არ არის რა. კი ბატონო, მე ძალიან სერიოზული ფუნქციონერი ვიყავი. ვიყავი ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი საქართველოსი. კომკავშირის. კომკავშირის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ვიყავი. აქვე აუცილებლად უნდა მოვისმინოთ წლების წინ ბიძინა ივანიშვილის დაპირება მეცნიერების აღორძინებასთან დაკავშირებით. Da imi şemgum răcuen muvedit, curat că va da etmă medicinile bazate, este gazel deba, a xali gundi, a xali zalebit. Cana axlis ra gundi, roin metreveli. Ați tromelit și jos sapciota drois, xvelazet armate buli mectame. Universitate cei se verchai rit xvode amistuis puli ruar chagejiba. Aeseti cați danishnes medicinile bata academis prezidenta da andes cut milionam de lari. Magram me principii argam curobia. Tu gaxot წლების წინ ზაქარია კუცნაშვილს ეთერში ასეთი რამე წამოწდა. ბატონი ბიძინას დაჟინებული პოზიცია იყო, რომ ყველა პატიოსანი ადამიანი ჩართულიყო ამ პროცესში, ხოლო კონკურენტები და შებღალური წარსულის ადამიანები შედარებით მეორე პლანზე ყოფილიყვნენ. კორუმპირებულები და შებღალულები შედარებით მეორე პლანზე. Ან კოტა აქვს რა ეგეთ 120-130 შებღალული წარსულის მქონე ჩინოვნიკისთვის. მაგ კოტით მოხდა ეთქობა როინ მეტრეველი მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტა. ჩემი საქართველო აქ არის. აა, მეგობრებო, მე გადავწყვიტე როინ მეტრეველთან, როგორც საბჭოთა ფუნქციონერთან დამერეკა და მეთხოვა ირაკლი ღარიბაშვილი მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსა და ერთია. აი ძველ დროში როგორ ხდებოდა ხოლმე რა, რეკავდი და ძალიან გთხოვთ ამ დიალოგს თავიდან ბოლომდე მოусმინეთ, რომ მიხვდეთ რეალურად ჩვენი საქართველო სად არის. ბატონ როინ, სალამი, როგორ ბრძანდებით? დიდი მადლობა. მე აკამამაცაშვილი გიკავშირდებით, პრემიერის აპარატის მრჩეველი. ადმინისტრაციის უფროსმა რევა ჯაველიძემ მთხოვა თქვენთან დაკავშირება. პირველ რიგში გილოცავთ ასეთ საპასუხისმგებლო პოზიციას დანიშნას თქვენას ახლა, ვინ თუ არა თქვენ. მოკლედ, რაზე გაწუხებთ, ბატონ როინ, ამ დღეებში ესე ვთქვათ, არაფორმალურ გარემოში შევხვდით ბატონ ირაკლის და ესე ვთქვათ, ხუმრობაში ასეთი იდეა დაიბადა. თავიდან ცოტა იუხერხულა ბატონმა ირაკლი, მოგეხსენება, ცოტა ესეთი ხა საჯარო ცხანაირად ჩანს, მაგრამ ესეთი თავმდაბალი კაცია და მუშაობს ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვან ნაშრომზე. მე არც ვიცოდი ეს ავტორი საერთოდ, ედმონ ბურკი. თქვენ გეცოდინებათ, ესე იგი კონსერვატიზმზე. Da, მოკლედ, როცა დროს გამონახავს თუ აქვს დროს საერთოდ ამ თემებზე მუშაობს და ასეთი თხოვნა გვაქვს, რომ ესე იგი აკადემიკოსის სტატუსი რომ მივანიჭოთ, რამდენად იქნება შესაძლებელი რა, თვითონ ახლა თავიდან. Dia, ara, Burg Sara, baton Iraklis Romivani, ce tot unde, rogoli rami, ai citit Rozalian Gamuad Geba, este conferenție, se rucea dizda, tana mușa, sam teme, dar am denat Gamuad, am denat ce s-a zlobele, kneba, da, tani sargahma urdebam, hodot, sunt cu atuit roțle și kneba, dar sara uisa are s-o dine, bato, mitu meteps, medi, medi, epsi, mitu numere, ai da, masizamenta, da, ai scăben, am tema zahlit, sin zda, ragat sa zda. Ai ram denat kneba, și s-a zlobele, ro? Ამ ჩათვალეთ რომ ეს შეიძლება
Ცოტა ძნელია, იმიტომ რომ აი ეს ოპოზიციური მედიები ხო იცით, აი ჩასაფრებულები არიან და ნებისმიერ ესეთ რა. იქნება ბატონო აიაკრიბაცი მიგოს, ვეჩი ფიქრე, მაგას ეხლა რა კითხვენ და მივეკეთ, რა იქნება ბატონ რეზულტატს უთხრათ, რომ ახლა მე ჯერ კიდე დღეს შევდექი მუშაობას ამ იმას დიდი მადლობა რომ მომილოს ეთქვენ და რა მინდა ისიც რომ მომავალ კვირაში თუ გამონახავს ერთ ხუთ წუთს, მე უბრალოდ დაფიქსირდეს რომ მიიღო მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი ბატონ აიაკრიბაცი. ჩვენ ძალიან კი, ჩვენ აუცილებლად დავგეგმავთ შეხვედრას, გვინდა ახლა თქვენზე უკეთეს, ჩვენთვის ახლა ის არის პრესტიჟის საკითხია თქვენთან შეხვედრა. ძალიან მაგარი, ამაზე თქვენ შე აი მე ახლა ძალიან დიდი ბოდიში უშუალობისთვის, მაგრამ თქვენ შემოგევლეთ რა ამ სიტყვების გამო რა, მე ახლა როგორ გითხრათ ხანერად? რეაგნეს ხარდაჭერა იქნება ჩვენ 100%-იანი ყველაფერი. მე ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ აი მეორე ნაწილზე ცოტა ვიფიქროთ, როგორ ჯობია. როგორ შეგვიწყვეთ ისე გავაკეთებ, მაგრამ პრობლემა არ აქვს, კლიერო იცანი. კი ბატონო, აი ბატონო, ისე და ბერაში მეშინია, რომ დაცული სამსახური არ გამოწიოს. დიახ, დიახ, არა, რა თქმა უნდა. ჩათვალეთ, რომ აკადემია არის თქვენთან. გაიხარეთ, გაიხარეთ, გაიხარეთ. და თქვენ ციფიქეთ, ბატონ რეზულტატს შევწები და ვეთქვი იმასაც, რომ მივანდა ციფიქოს ეს, მაგრამ ეს მომავალ კვირაში ორ საბათიდან რო საგნებავთ იმე, ეს 5-ოდე წუთი და შევხვდები მას, ხო? ერთ ორ საკითხს ვუყვებოდი აკადემია, 5 წუთი მეტი არ ჭირდება მე. გაიხარეთ, არ ვიცი, აი შოკში ვარ, შოკში ბატონ როინ, ეხა გისმენთ და არ ვიცი რა თქმა უნდა, წარმოუდგენელი რაღაცაა, ესე იგი თქვენ არიცვლებით აი 60-იან წლებიდან მოყოლებული, რაც იყავით ის ხართ, არც შეიცვლებით ესეთი პერიოდი ჩანს და გაიხარეთ და ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის და ეს არა, ეთქობა ეს იცით რომ ეს შეძენილი არ არის ამას ვერ ამ ეს დასწავლადი არ არის, ეს ბუნებრივი გენეტიკურად გაქვთ ეს რა, თქვენში არის, შიგნით არის ჩადებული. გაიხარეთ. ესე იგი შეგიძლიათ ყველა დონეზე მათ გადასცეთ რომ აკადემია უპირობოდ არის თავრობის და ხელისუფლების გვერდით. გაიხარეთ. თქვენ შემოგევლეთ, ჩვენ ერთხელ უნდა დავლიოთ ბატონო როინ, უნდა დავლიოთ ჩვენ კახეთში ბატონ ირაკლისთან უნდა ჩავიდეთ და უნდა დავლიოთ ერთხელ რა, აუცილებლად უნდა დავლიოთ. თქვენ იქნებით თამადა ბატონ როინ. თამადა სადა ხო ვარ დავსკეთ თამადა. ი ბატონო, გაიხარეთ. მაგრამ მე იქ ახავს მაგას თამაზაშვილები ვიღაც მე ვიმე. კი, კი, კი. ყველანი თამაზაშვილები ესენი ჩვენები არიან სულ ყველანი და აი ეს ნაცები არ უნდა გავახაროთ და ეს ნაცმედიები დასახურები არიან. ამ ესე დასახურეთ და ახურეთის უყველას რა ბატონ როინ, აი ხა მინდა. აი ხა მიაყენო უნდა კედელთან, ბოდიზ გიხდით რა ესეთ გულწრფელობისთვის, მაგრამ ახაც თქვენს გულწრფელად ხართ, აი მიაყენო უნდა კედელ და ახურეთოს უყველა რა. მოკლედ. გაიხარეთ. მე ველოდები თქვენგან ზარს, რომ მომავალ კვირაში კიდე გეუბნები, ხუთწლზე მეტი მე ადამიანებს არსებობს როგორ ბევრი რომ ძალიან დაკავებულია და ქვეყნის კონტროლზე დადის, ხო მაგრამ ქვეყანაზე დარდი, ეგ არის პრობლემა და მაგაზე მუშაობს ეს ედმუნდ ბურკის ნაშრომი ზუსტად ამაზეა რა, რომ რაღაცა ქვეყანა წინ წავიდეს და ყველაფერი მაგი მარკეტკენ არის ეს და მოკლედ თქვენ შეგიძლიათ უთხრათ დაგაბრუნებით, რომ აკადემია არის პრემიერსაც პირადად ირაკლის არის, პირადად არის მიბმული, აი იმენა მიბმული არ გაიხარეთ. მეორე საკითხი, თქვენ ბატონ რეზულტატს ეს ვიფიქროთ რომ სწორად გავაკეთე, მე ეგ მაგრი არ მიზნელება, მაგრამ რამე არ გაუფიჭოთ ეს დაწურად არ გამოგვიდეს. არა, არა, ეხლა გისმენთ ბატონ როინ და აი დაუჯერებელი კაცი ბრძანდებით, ნამდვილად შოკში ვარ, შოკში და გაიხარეთ, გაიხარეთ და ბევრ ხანს იცოცხლეთ, ჯანმრთელად, ბედნიერად და რა ვიცი, აბა. კარგად. მოდი გადაგავისე, კახეთში უნდა დავიშეთ ინაკი. აუცილებლად, აუცილებლად. და ყოველ თამადობაზე როგორ საქმე. კი ბატონო, მე ვიქნები მერიქიფე. კარგი, კარგი. გვაძლევთ, გვაძლევთ. არა, თქვენთან, თქვენ თუ თამადა იქნებით, მე ყველაფერს ვიკადრებ ბატონ როინ, რა პრობლემა. ჩამწოლეთ ყველაფერს თქვენ გვერდით. გაიხარეთ. აბა, კარგად. აბა, კარგად, ბატონო. ბედნიერი. ანუ ეს კაცი უბრალოდ არ ვიცი. მაგას ხვია გაგიჩალიჩეს. ზუსტად.
მეგობრებო, აი ხა მორჩი ლაპარაკს ბატონ როინთან და მე ვერასდროს ვერ გავუგებ იმ ხალხს, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ არ გვინდა საბჭოთა კავშირში. რატო არ გინდათ? ერთი ზარით პრემიერი დავანიშნინე აკადემიკოსად. ცუდია აკადემიკოს პრემიერი. ხოლ დავრეკავ სოფლის მეურნეობის სამინისტროში, მაგის ბიძაშვილ მამიდაშვილებს დავანიშნინებს, ეგ დავრეკავ ინფრასტრუქტურაში, მაგის ნათლულებს დავანიშნინებ რაღაცა პოზიციაზე. ევროკავშირი არის ბიუროკრატია. საბჭოთა კავშირი არის ნული ბიუროკრატია, ერთი ზარი. რეკავ მოგვარებულია. Მაგრამ როგორც ყველა კავშირს, საბჭოთა კავშირსაც აქვს ერთი ნაკლი. აი ეს ტელეფონები, აიფონები არ გამოდგება არაფერი. საბჭოთა კავშირს უხდება აი ესეთი. აი ესეთი ტელეფონებით უნდა დავრეკო ხოლმე აწი რა. აი ესეთი ტელეფონებით, არ ვიცი ეს როგორ უნდა გამოვიყენო, მაგრამ ვისწავლე ამასაც. მე აკვრეფ რაღაცა და. Товарищ Гарибашвили. Алло.